მოგესალმებით, მე ჟურნალისტი ნათია სონღუაშვილი ვარ, გამოშვებაში ნახავთ. საქართველოში ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის მთავარი მრჩეველი იმყოფება ფილიპ რიკერს პრემიერ-მინისტრის შეხვდა. იული ალასანია მიხეილ სააკაშვილის თემის აქტუალიზაციისთვის ლობისტურ კომპანიას ქირაობს. ქრონიკამ დოკუმენტი მოიპოვა. პრემიერ-მინისტრი კავკასიის მოლაპარაკებებისა და ჟენევის საერთაშორისო დისკუსიების საკითხებში ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის მთავარ მრჩეველს შეხვდა სამუშაო ვახშამზე. ირაკლი ღარიბაშვილმა და ფილიპ რიკერმა შეერთებულ შტატებთან საქართველოს სტრატეგიული პარტნიორობის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. იმჟელეს რეგიონსა და სამხრეთ კავკასიაში შექმნილ უსაფრთხოების ვითარებასა და საქართველოს როლზე სომხეთ-აზერბაიჯანის დიალოგში. ირაკლი ღარიბაშვილმა აღნიშნა, რომ ნებისმიერი კონფლიქტის მოგვარებისა და წინსვლისთვის ერთადერთი და მნიშვნელოვანი გზა მე ხარია რომ დავბრუნდი საქართველოში, ქვეყანაში, რომელიც კრიტიკულად მნიშვნელოვანია რეგიონული მშვიდობის, სტაბილურობისა და ურთიერთდაკავშირებისთვის. გასულ წელსაც ვიმყოფებოდი აქ და მჭიდროდ თანამშრომლობდი ქვეყნის ლიდერებთან, რათა მეზობელ ქვეყნებს სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის მედიატორის როლი შეგვესრულებინა. პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა შეუცვლელი როლი ითამაშა დაკავებულთა გათავისუფლებაში და საბრძოლო ტერიტორიებზე დანაღმული ადგილების გამოაშკარავებაში. ევროკავშირის მონიტორინგის მისიის მხარდაჭერის გზით საქართველო აგრძელებს რეგიონული უსაფრთხოების საქმეში საკუთარი წვლილი შეტანას და მახარებს პრემიერ-მინისტრთან კვლავ შეხვედრა რეგიონული საკითხების განსახილველად. ომერში ჟენევის საერთაშორისო დისკუსიებზე ამერიკის შეერთებული შტატების დელეგაციის ხელმძღვანელი ვიყავი. ამ ვიზიტის დროს განვიხილავ, როგორ უნდა გაგრძელდეს ძალისხმევა რეგიონული მშვიდობის, სტაბილურობისა და კეთილდღეობისთვის. მათ შორის ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და საქართველომ როგორ უნდა შეუწყონ ხალი რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიის ოკუპაციის მშვიდობიან გზით მოგვარებას. ზეწოლა განახორციელონ რუსეთზე შეასრულოს 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებით ნაკისრი ვალდებულებები. ამერიკის შეერთებული შტატები დღესაც ისეთივე ერთგულია და ეხმაროს საქართველოს უსაფრთხოებისა და კეთილდღეობის უზრუნველყოფაში, როგორც გასული 30 წლის განმავლობაში. ის მოიცავს ჩვენს მტკიცე ერთგულებას საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ. ჩვენ ვამაყობთ, რომ საქართველოს გვერდით თქვავართ რამდენადაც თქვენ მიისწრაფით ნატოსა და ევროკავშირის წევრობისკენ. ამერიკის შეერთებული შტატები გააგრძელებს ყველაფრის გაკეთებას, რაც შეუძლია თქვენს დასახმარებლად, რომ მიაღწიოთ ევროატლანტიკურ ინტეგრაციას, რადგან ეს არის ის მომავალი, რომელიც სურს ხალხს და რომელსაც იგი იმსახურებს. მინდა მადლობა გადავუხადო საქართველოს მოქალაქეებს სტუმართმოყვარეობისა და ამერიკის შეერთებულ შტატებთან მჭიდრო პარტნიორობისთვის. თუ კი როგორც ქართველები ამბობენ, სტუმარი ღმერთის საჩუქარია, მაშინ საქართველო ნამდვილად არის საჩუქარი ისეთი სტუმრისთვის, როგორიც მე ვარ. ქრონიკამ მოიპოვა ის დოკუმენტი, რომლითაც დასტურდება, რომ გიული ალასანიამ ამერიკულ საკონსულტაციო კომპანია Global Point-თან ხელშეკრულება გააფორმა. დოკუმენტში წერია, რომ კომპანიას პატივი აქვს მხარი დაუჭიროს გიული ალასანიას მიხეილ სააკაშვილის სახელით ამ საკვანძო დროს. გთხოვთ, მიიღოთ ეს წერილი, როგორც თანხმობა, ვიმუშაოთ თქვენი სახელით, მოგაწვდით სტრატეგიულ კონსულტაციებს კავშირებს მედიასთან და დაინტერესებულ პირებთან, როგორც ეს კონტრაქტია მითითებული და ასევე მოგაწვდით ინფორმაციას იურიდიული მომსახურების შესახებ, აღნიშნულია დოკუმენტში. გიული ალასანიამ პასუხი 17 ნოემბერს მიიღო. შეთანხმების მიხედვით კომპანია იღებს პასუხის მგებლობას, რომ გაუწევს პიარ კამპანიას მიხეილ სააკაშვილის გადაყვანას ჰუმანიტარული მისიით და დააორგანიზებს ამ თემისთვის საზოგადოებრივი აზრის ფორმირებას. იუსტიციის მინისტრმა მიხეილ სააკაშვილის მკურნალობის შესახებ გადაცემა იმედი ლაივში ისაუბრა. რატი ბრეგაძის განცხადებით, მიხეილ სააკაშვილის საზღვარგარეთ გადაყვანა არ მოხდება და მინისტრმა სამართლებრივი განმარტებებიც გააკეთა. რატი ბრეგაძის თქმით, იუსტიციის სამინისტროს შეთავაზების მიხედვით, მჟავდებულ სააკაშვილს შეუძლია ნებისმიერი კლინიკიდან ექიმი ჩამოიყვანოს. მსგავსი ტიპის საკანონმდებლო ნორმა ბუნებაში არ არსებობს, რომ მსჯავრდებული პატიმარი გადაყვანილი იყოს სამკურნალო მიზნებით თუ ნებისმიერი სხვა მიზნით ქვეყნის ფარგლებს გარეთ. არსებობს ერთი წესი, რომ მსჯავრდებული პატიმარი სასჯელს იხდის საქართველოს ტერიტორიაზე არსებულ პენიტენციურ დაწესებულებებში და რაიმე სახის კანონით გაუთვალისწინებელი გამონაკლისი ბუნებრივია ჩვენს მიერ ვერ იქნება გაკეთებული. იუსტიციის სამინისტრომ თავისი კომპეტენციის ფარგლებში შესთავაზა მსჯავრდებულ სააკაშვილს, რომ ნებისმიერი კლინიკიდან ნებისმიერი ექიმი ჩამოიყვანონ და ჩვენ მაქსიმალურად ხელს შეუწყობთ ამ ექიმს, რომ ჩაერთოს მისი მკურნალობის პროცესში და მაშინ უკვე ცოტათი კითხვა სხვაგვარათად შეიძლება დაისვას, თუ მაშინ რა სხვაობა არის, ხომ? თუ კი ამ შენობაში, სადაც ის გადის მკურნალობას, შეუძლია შემოვიდეს ნებისმიერს, ნებისმიერი კლინიკიდან და სახელმწიფო ამაში შეუწყობს ხელს, რომ მან, ასე ვთქვათ, ის შესაბამისი ნებართვები აიღოს.
ماشي راغرتشيبا بروبلما خو انو غاموديس روم اك ساوباري اريس مخولود تاويسوبلبازي ريالورات دا ارام كورنالوباز سازغوارغاريت كورنالوبا دا زوغادات كورنالوبيس ادغيليس شيرتشيوا اس اريس گيمونيبيس دا شيسادزلبلوبيس ساكيتخي خوم ჩვენთან საქართველოსში ძალიან ბევრი ადამიანი არის, რომელსაც მათ შორის არ შეუძლია რომ ინგურნალოს საზღვარგარეთ, კურნალობს საქართველოსში და დარწმუნებულია რომ იღებს მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურებას. თუმცა კიდევ ერთხელ მომ ადამიანს შეუძლია გააკეთოს თავისუფლად არჩევანი. იმისთვის რომ ამ არჩევნის თავისუფლება არსებობდეს, ის არ უნდა იყოს მსჯავრდებული პატიმარი. ნაციონალურ მოძრაობაში მორიგი კონსულტაციები გაიმართა, თუმცა როდის ჩატარდება შიდა პარტიული არჩევნები, გადაწყვეტილება მიღებული ისევ არ არის, ამბობენ რომ პროცესი დეკემბრის ბოლომდე უნდა დასრულდეს. ნაციონალურ მოძრაობაში კლანებს შორის დაპირისპირებას მართველი გუნდი ტრაგიკომედიად აფასებს. საშუალება მოგვეცა რომ ეს ორი იდეა რაც ქონდა ერთმანეთთან დაახლოებულიყო, იმედი მაქვს რომ რომელ პლატფორმას ვირჩევთ როგორც არჩევნების ჩასატარებელ ინსტრუმენტს ჩვენთვის, საბოლოოდ იმაზე დიდი ალბათობით შევთანხმდებით. არჩევნების გადადების საკითხი არ განხილულა, ყველა თანხმდებით რომ პარტიის საუკეთესო ინტერესებიდან გამომდინარე მნიშვნელოვანი არის რომ არჩევნების თარიღი დროულად განისაზღვროს და დამთავრდეს ეს შიდა პროცესები. იმავდროულად ჩამოყალიბებული ვართ რომ საარჩევნო კამპანია უნდა გაგრძელდეს 3-4 თვის განმავლობაში. დაშლის პროცესის პარალელურად რომელიც ნაციონალურ მოძრაობაში ხდება, ვითარდება ხვარძლის და დესტრუქციული გამოკიდებულების ისეთი პროცესი, რომელიც არათუ მხოლოდ პარტიაზე იმოქმედებს ცუდად, არამედ კონკრეტული ადამიანების ცხოვრებას გაყვება საკმაოდ დიდი ხანი და მათ შორის არის ის ადამიანები, რომლებიც მოდევათ საუბრობენ აქციებზე, რაღაც გარკვეულ დესტაბილიზაციის პროცესებზე. ეს არის ბრძოლა კეზერას ფულისთვის. კლანებს შორის დაპირისპირება შიგნით სხვა დანარჩენი არ საინტერესებთ და ამიტომაც არის რომ ერთი ეხა ცალკე აქციაზე გარბის, მეორე იქით მეორე მხარეს, ერთი ალთას მეორე ბალთას, ტრაგიკომედიასთან გვაქვს საქმე, თუმცა ეს მათი შიდა სამზარეულოა. ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ მართველი პარტია, რომელიც არის სახელმწიფო ინტერესების სადარაჯოზე, შევინარჩუნეთ მშვიდობა. პარლამენტის თავმჯდომარის ხელმძღვანელობით საპარლამენტო დელეგაციის ვიზიტი გერმანიაში გრძელდება. შალვა პაპუაშვილი დღეს შეხვედრებს კომიტეტებში გამართავს. მთავარი თემა ევროპული რეკომენდაციების შესრულებაა. ქართულმა მხარემ უკვე მიიღო პოზიტიური გზავნილები, გერმანია მხარს უჭერ საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას. შეხვედრები გამართება ადამიანის უფლებების დაცვის კომიტეტის ხელმძღვანელებთან, თავმჯდომარესთან, ასევე დაგეგმილი არის საგარეო საქმეთა სამინისტროში სახელმწიფო მინისტრთან შეხვედრა. მთავარი შეხვედრის თემა, როგორც მოგეხსენებათ, არის ამ 12-პუნქტიანი გეგმით გათვალისწინებული საკითხების ამ დღესასწრების შესრულება და ასევე მხარდაჭერის გამოხატულება ჩვენ ძალიან მჭიდრო პარტნიორის გერმანიის მხრიდან საქართველოს მიმართ. გვაქვს ძალიან წარმატებული თანამშრომლობა, როგორც ორმხრივ, ისე მრავალმხრივ ფორმატებში. ვაგრძელებთ შეხვედრებს და ასევე ვიმსჯელებთ, როგორც საპარლამენტო თანამშრომლობის გაძლიერებაზე, ისე სხვადასხვა სექტორული მიმართულებით თანამშრომლობის გაძლიერებაზე. ნატოს მინისტერიალზე კიდევ ერთხელ აღინიშნა, რომ საქართველო ალიანსის წევრი აუცილებლად გახდება და ნატო გააძლიერებს თანამშრომლობას რუსეთის აგრესიის საფრთხის ქვეშ მყოფ ქვეყნებთან. ბუქარესტში იმყოფებოდა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი. მართველი გუნდის შეფასებით, ქვეყნისთვის კიდევ ერთხელ მნიშვნელოვანი გზავნილები გახმოვანდა. საქართველოს საკითხი ევროატლანტიკური სივრცის უსაფრთხოების დღესასწრებში არის პრიორიტეტული და წინა პლანზე წამოწეული. ეს ადასტურებს ჩვენს ქვეყანაზე მეტი ყურადღების და მეტი რესურსების კონცენტრაციას ალიანსის მხრიდან. ნატოს მოკავშირეებმა ერთხმად დააფიქსირეს კიდევ ერთხელ ბუქარესტის 2008 წლის გადაწყვეტილებისადმი ერთგულება, რომ ნატოს კარი არის ღია და საქართველო გახდება ალიანსის წევრი სახელმწიფო და ის რომ პარტნიორებმა, ნატოს მოკავშირეებმა უნდა გააძლიერონ საქართველოს მხარდაჭერა, რომელიც იმყოფება რუსეთის ზეწოლის ქვეშ.
თლიანიში დაპროდუქტის ზრდა და ინფლაციის შემცირება პარლამენტმა ბიუჯეტის საბოლოო ვერსია უნდა დაამტკიცოს ცვლილებების მიხედვით. მომავალ წელს თლიანიში დაპროდუქტის 5%-იანი ზრდა და დეფიციტის შემცირება მოხდება, რაც ინფლაციის დონის კლებას განაპირობებს. 2023 წლის ბიუჯეტმა უნდა უზრუნველყოს მონეტარული და ფისკალური სტაბილურობა მომავალ წელს, ასევე ინფლაციის შემცირება და რაც მთავარია ეკონომიკის ინკლუზიურობა. ეს არის მნიშვნელოვანი. ჩვენ გავაკეთებთ განხილვა საფინანსო საბუჯეტო კომიტეტში და ბიუჯეტს წარვადგენთ იმ ვარაუდით, რომ დეკემბრის შუა რიცხვებში პარლამენტმა კენჭი უყაროს ეს ზრდა და დამტკიცოს. დღეს პარლამენტში მიხეილ ჩხენკელის მინისტრის საათია, განათლების მინისტრი დეპუტატებს იმ რეფორმებს გააცნობს, რომელიც სამინისტროს მიერ გატარდა, ისაუბრებს სამომავლო გეგმებზეც. მოხსენების შემდეგ მიხეილ ჩხენკელი დეპუტატების კითხვებს უპასუხებს. ჩვენ ყურადღებას გავამახვილებთ იმ სიახლეებზე, რომელიც 2023 წლის ბიუჯეტით არის დაგეგმილი, რომელიც ეხება განათლების და მეცნიერების ბიუჯეტის ზრდას, მასწავლებლების ხელფასების და სოციალური პაკეტების ზრდას და სოციალური პაკეტების მხარდაჭერას, მეცნიერების კიდევ უფრო წახალისებას და ახალი ბაღების მშენებლობას და აღზრდელი მასწავლებლებისთვის ასევე ხელფასების ზრდას. შინაგან საქმეთა სამინისტრო ეგრეთ წოდებული ქურდული სამყაროს წევრობისთვის და ეგრეთ წოდებული ქურდული სამყაროს წევრისთვის მიმართვის ბრალდებით 5 ადამიანი დააკავა. გამოძები დადგინდა, რომ 2 ადამიანმა არსებული ფინანსური დავის მოსაგვარებლად ეგრეთ წოდებული ქურდული სამყაროს წევრებს მიმართეს. დავის გადაწყვეტის მიზნით რამდენჯერმე მოაწყვეს ეგრეთ წოდებული ქურდული გარჩევა. ერთ-ერთ მოდავე მხარეს ქურდული გარჩევის შედეგად სადავო თანხის გაორმაგებით გადახდა დააკისრეს, რომელიც 2023 წლის 6 მარტამდე სრულად და დაეფარა თანხის არ გადახდის შემთხვევაში კი ჯანმრთელობის ხელყოფით დაემუქრნენ. პოლიციამ ჩატარებული ჩხრეკის შედეგად ნივთმტკიცება დამოიღო კომპიუტერული ტექნიკა და ბრალდებულის მობილური ტელეფონები, რომელთა საშუალებითაც ისინი ერთმანეთს უკავშირდებოდნენ. 22 გამოუტანე ჩემი ქმრის ძმაკაც. მე ვიხდი ყოველ თვე 400 ლარს. ვეუბნები, იარაღს ვიყიდი, მუხლებში უნდა დაგამტრიო, ალიასკაში უნდა ჩაქსვამეთ კი. ქურდები ჩავრიე რა, სვანები. ახლობლები რო არაფერი არ მიაქვს, უმომცემენ. ხო და ელაპარაკეს და 6 თვე მისცეთ, 40,000 დავფარავო. ბიჭო, მითხარი მაქალისმა. მე მიჩეკავს გავა ყველაფერს. სანამ იმ ხალხს შეხვდებით, შენ და გიზვა მოდით და იქამდე რაღაცა მოიფიქრე შენ, რომ კონკრეტული რაღაცა შევთავაზო მიამ ხალხს. გესმის? კი ბატონო. კაროჩე, გიზო, უღურე ძმა გადასახდელი აქ და ცხოვენ ძმო. ხა მაგას დაი ვზივართ ძმაო და გელოდები თქვენ. გიჟოს გავარ. როგორც არის განაცხრა შეუდო. აბა მე გიგაბათო, გაბათი გაბათი. ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურმა სარფის საბაჟო გამშვებ პუნქტზე განსაკუთრებით დიდი ოდენობით არადეკლარირებული ოქროს ნაკეთობები აღმოაჩინა. მოქალაქეს ოქროს ნაკეთობების საკვები პროდუქტების შეფუთაში ჰქონდა განთავსებული. 2 კილოგრამამდე საქონლის საერთო საბაჟო ღირებულებამ 164,000 ლარზე მეტი შეადგინა. საბაჟო გამშვები პუნქტის სარფის მებაჟი ოფიცრების მიერ ეჭვის საფუძველზე საბაჟო კონტროლის ღონისძიებების შედეგად საქართველოს მოქალაქის მართვიშქვეშ ყოფის უბუქი სატრანსპორტო საშუალების დეტალური დათვალიერების დროს აღმოჩენილი იქნა არადეკლარირებული 2 კილოგრამამდე ოქროს საველირო ნაკეთობები, რომლის მოთავსებული იყო საკვები პროდუქტების შეფუთვებში. არადეკლარირებული ოქროს საერთო საბაჟო ღირებულებამ 164,754 ლარი შეადგინა.
უკრაინაში უკვე რამდენიმე კვირა აქტიური საბრძოლო მოქმედებების ეპიცენტრი დონეცკის ოლქია. ოკუპანტების მხრიდან ავიაიერიშები არწყდება ზაპოროჟიეს მიმართულებითაც. მთავარ სამიზნედ ისევ კრიტიკულად მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურა რჩება. უკვე რამდენიმე კვირაა ფრონტის ყველაზე ცხელი წერტილი დონეცკის ოლქის ქალაქი ბახმუტია. საოკუპაციო ძალებმა გვიან ღამით ოზარიანოვკისა და ანდრეევკის დასახლებებს შეუტიეს. უკრაინის შეიარაღებული ძალების ცნობით ოკუპანტები რეგიონში სარკინიგზო მაგისტრალზე კონტროლის მოპოვებას ცდილობენ, თუმცა უშედეგოდ. რუსული აგრესია არწყდება უკრაინის სამხრეთ ნაწილში. საოკუპაციო ძალების სამიზნეში ისევ კრიტიკულად მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურა ხვდება. ქვეყნის ელექტროსისტემის შემდეგ ოკუპანტებმა მიზანში ზაპოროჟიეს გასსადენი ამოიღეს. შედეგად რეგიონს ბუნებრივი გაზი აღარ მიეწოდება. დონეცკის, ლუგანსკის, ზაპოროჟიეს, ხარკოვის ოლქები, ყირიმი, ფრონტის ხაზის მიმდებარე ტერიტორია და ჩვენი ქვეყნის სახელმწიფო საზღვარი ჩვენი მთავარი საზრუნავია. ჩვენ ვაანალიზებთ მტრის რახვებს და კიდევ უფრო მკაცრ და ძლიერ კონტრპასუხებს ამზადებთ. ენერგეტიკული და კომუნალური კომპანიები და სამსახურები ყველაფერს აკეთებენ, რათა სისტემის სტაბილიზება შეძლონ და მოსახლეობას მეტი ელექტროენერგია გაცილებით დიდი ხნით მივაწოდოთ. კიევი დასავლეთ დაპირებული დახმარების დროულად მიწოდების აუცილებლობაზე მიუთითებს. განცხადება ბუქარესტის სამიტის დასრულების შემდეგ უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრმა გააკეთა. დმიტრო კულებამ დასძინა, რომ ალიანს ასევე მოუწოდა მიიღონ გადაწყვეტილება ნატოს ტიპის დასავლური ტანკების უკრაინისთვის გადაცემის შესახებ. ამ შეხვედრაზე გამოცხადდა ქვეყნების ახალი წვლილის შესახებ ჩვენს ენერგო უსაფრთხოებაში. ტრანსფორმატორები, გენერატორები, იარაღი, ზამთრის ფორმა. ამ ყველაფერს ვერ გავაჟღერებ, მაგრამ მათ შორის არის არტილერია, ჭურვები და ჯავშანტექნიკა. ძალიან მალე იქნება ეს ყველაფერი ჩამოვა უკრაინაში და გააძლიერებს ჩვენ შეიარაღებულ ძალებს. ყველაფერი ძალიან სწრაფად უნდა მოხდეს. ჩვენ მოცდა არ შეგვიძლია, ნუ დაელოდებით, ვიდრე რაიმე ცუდი მოხდება. მიიღეთ ეს გადაწყვეტილება ახლა, რათა თავიდან ავიცილოთ მოვლენების ცუდი შემოვლენება, რათა ვიმოქმედოთ პრაქტიკულად და გავათავისუფლოთ კიდევ უფრო მეტი ტერიტორია და უკრაინის მოქალაქეები. უკრაინაში გაჩაღებულ ომში რუსეთი დასავლეთს ადანაშაულებს. კრემლის ჩვეული რიტორიკა რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა გააჟღერა. სერგეი ლავროვი აცხადებს, რომ დასავლეთი უკრაინას რუსეთის წინააღმდეგ ომისკენ უბიძგებს. შეგახსენებთ, რომ რუსეთის ინიციატივით პრეზიდენტებმა პუტინმა და ბაიდენმა 2021 წლის ივლისში ეგრეთ წოდებული გორბაჩოვისა და რეიგანის ფორმულა დაამტკიცეს, რომლის მიხედვითაც ბირთვულ ომში ვერავინ იქნება გამარჯვებული და ასეთი ომი არასოდეს უნდა გაჩაღდეს. ჩვენი პოზიცია კიდევ უფრო მოწინავეა და გულისხმობს, რომ ბირთვული ომის გაუჩაღებლობასთან ერთად არ უნდა იქნას დაშვებული ნებისმიერი სახის სამხედრო შეტაკება ბირთვულ სახელმწიფოებს შორის, ჩვეულებრივი სახის იარაღის გამოყენებითაც კი. ესკალაციამ შესაძლოა უკონტროლო ხასიათი მიიღოს. ის, რომ ჩვენი დასავლელი კოლეგები ამ ფორმულის თავის არიდებას ცდილობენ, ბევრზე მეტყველებს. ისინი უბიძგებენ უკრაინას იმ ომის გაგრძელებისკენ, რომელსაც დასავლეთი რუსეთის წინააღმდეგ აწარმოებს. ნატოს ქვეყნები კი გეგმავენ ინვესტირება განახორციელონ საბჭოთა მოდელების შეიარაღებისთვის საბრძოლო მასალების საწარმოებლად, რომელსაც უკრაინა ომში იყენებს. ამის შესახებ განცხადება შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა გააკეთა. ჩვენ განვიხილავთ ყველა ვარიანტს, რათა უზრუნველყოთ უკრაინის არმია, რაც მათ სჭირდება და რაც ეფექტური იქნება მათთვის. აქ იგულისხმება საბჭოთა ეპოქის სისტემებიც, რომლებიც უკრაინის შეიარაღებული ძალების ინვენტარში ათწლეულები არსებობს. მაგალითად, ჩვენ უზრუნველყოფთ საბრძოლო მასალების მიწოდებას ასეთი შეიარაღებისთვის. ზოგიერთ შემთხვევაში ეს გულისხმობს, რომ საჭიროა ისეთი რაიმეს წარმოება, რაც დიდი ხანია არ უწარმოებიათ. უკრაინა თავდასხმის სამიზნე ქვეყნის ფარგლებს გარეთაც მოექცა. ესპანეთის დედაქალაქში, მადრიდში, უკრაინის საელჩოში აფეთქება მოხდა. პოლიციის ცნობით, დიპლომატიურ წარმომადგენლობაში ბომბიანი კონვერტი აფეთქდა, რის შედეგად ერთი ადამიანი დაშავდა. მომხდარს ესპანეთის ეროვნული პოლიცია იძიებს. თავდაცვის ძალების მეთაური, ესტონეთის თავდაცვის ლიგის მეთაურს შეხვდა მხარეებმა მომავალი თანამშრომლობის საკითხები განიხილეს. ყურადღება გამახვილდა ტერიტორიულ და სამობილიზაციო რეზერვზე, ასევე თავდაცვის მოხალისეებსა და თავდაცვის ძალების პირადი შემადგენლობის რეკრუტირების თემებზე. გენერალ-მაიორმა გიორგი მათიაშვილმა ესტონეთის მხარეს საქართველოს ეროვნული გვარდიის განვითარებაში შეტანილი წვლილისა და მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. განხილული იყო საკითხები ჩვენი სამომავლო ურთიერთობის შესახებ. შემდეგში ჩვენ გვექნება ასევე შეხვედრა ეროვნულ გვარდიაში, სადაც განვიხილავთ ჩვენ დღევანდელ ურთიერთობას, შემდგომ ურთიერთობას. ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ როგორც საქართველოს გვარდია და ესტონეთის თავდაცვის ლიგა, და შემდგომში ფიქრობთ, რომ გამოცდილების გაზიარების კუთხით ძალიან ბევრი აქტიური ღონისძიებები დავგეგმოთ. ძალიან მოხარული ვარ, რომ აქ ვიმყოფები. ჩვენ ხანგრძლივი თანამშრომლობის ტრადიცია გვაკავშირებს. არსებული თანამშრომლობა მოიცავს როგორც ტრენინგებს, ასევე სამხედრო სპორტულ მიმართულებას. ესტონეთში ჩვენ ვატარებთ ადმირალ პიტკა სახელობის შეჯიბრს, რომელშიც ქართველების გუნდმაც არაერთხელ მიიღო მონაწილეობა. ვიზიტის მიზანია ერთმანეთს გამოცდილება გაუზიაროთ, გავცვალოთ ინფორმაცია განვითარების პროგრესის შესახებ და განვიხილოთ თანამშრომლობის სამომავლო გეგმები. ასევე დავსახოთ გზები, რაც კიდევ უფრო გააუმჯობესებს და გააძლიერებს ჩვენს თანამშრომლობას.
სოფლიოში უდიდესი კრიპტოვალუტის ბირჟის ბაინენსის დამფუძნებელი და მთავარი აღმასრულებელი დირექტორი მედიის წარმომადგენლებს შეხვდა. ბაინენსის დამფუძნებელმა აღნიშნა, რომ საქართველოს სწრაფად პროგრესირებადი ქვეყანა. კომპანიის ხელმძღვანელი საქართველოში ვიზიტის ფარგლებში პრემიერ-მინისტრს შეხვდა. ვფიქრობ, საქართველო მოწინავე ადგილზეა კრიპტოვალუტის ბაზარზე. მას შემდეგ, რაც აქ ჩამოვედი, კიდევ უფრო ნათელი გახდა, რომ საქართველო ძალიან სწრაფად პროგნოზირებადი ქვეყანაა. შეხვდით პრემიერ-მინისტრსაც. შეხვედრამ შთამბეჭდავა ჩაიარა. საქართველოს არ ეშინია ახალი ტექნოლოგიების გამოყენების. ამის გათვალისწინებით ჩვენ გავზრდით ადგილობრივ გუნდს და მეც საგანმანათლებლო ძალისხმევას ჩავდებთ ადგილობრივ რეგიონში. გამოჩენილი ქართველი რეჟისორი, სცენარისტისა და საზოგადო მოღვაწის გურამ პატარაიას ცხოვრებისა და შემოქმედებისადმი მიძღვნილი წიგნის გზა უსასრულოს პრეზენტაცია და ხსოვნის საღამო გაიმართა. წიგნი ალბომი კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით გამოიცა და მასში შესულია გურამ პატარაიას პირადი სტუდენტობის დროინდელი წერილები, სტატიები და მოგონებები მისი ცხოვრებისა და შემოქმედების შესახებ. საინტერესო ემოციებით დატვირთული და თბილი საღამო გამოვიდა გურამ პატარაიას ხსოვნის პატივისცემისათვის და იმ ღვაწლის აღსანიშნავად, რომლითაც მან თავისივე ხანმოკლე სიცოცხლის მანძილზე შეძლო და თავი გამოიჩინა სამშობლოს წინაშე. ბედნიერია ის, რომ 55 წელი სიცოცხლე მხოლოდ სამწუხაროდ და მოასწრო და სამშობლოს წინაშე შეიძლება თამამად ითქვას, რომ ვალი მოიხადა. გამოიცა არაჩვეულებრივი წიგნის სახელწოდებით გზა უსასრულო, რომელიც ეძღვნება გურამ პატარაიას ცხოვრებას, შემოქმედებას. ძალიან საინტერესო წიგნი მისი წერილებით, მისი ფოტოებით, მისი ფილმების ანალიზით, საინტერესო ისტორიებით, მისი მეგობრების მოგონებებით და ასე შემდეგ. წიგნი ალბომი გზა უსასრულო, რომელიც მის ხსოვნას მიეძღვნა. ეს არის პირველი წიგნი, სადაც დახატული არის რეჟისორის ბიოგრაფიული და შემოქმედებითი პორტრეტი. რუსთავში გიგა ლორთქიფანიძის სახელობის მუნიციპალური თეატრის 55 წლის იუბილე აღნიშნეს. გაიხსნა გოგი ქავთარაძის სახელობის შემოქმედებითი სივრცე და მოეწყო რუსთავის თეატრის პირველი სპექტაკლის სირანო დე ბერჟერაკის კოსტუმების გამოფენა. გაიმართა საიუბილეო საღამოც, რომელსაც ქართული თეატრალური საზოგადოებისა და რუსთავის თეატრის პირველი დასის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. მოცავ თითოეულ რუსთაველს ამ მნიშვნელოვან დღეს. ქალაქი დღეს ახალი განვითარების ეტაპზეა და რა თქმა უნდა თეატრს და კულტურას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და ჩვენ შევეცდებით, რომ მაქსიმალურად მუნიციპალიტეტიდან ხელი შევწყოთ თეატრის განვითარებას და კიდევ უფრო მეტ შესაძლებლობას მივცემთ მომავალში. ქალაქი რუსთავი არის ძალიან თეატრალური ქალაქი, არაჩვეულებრივი მაყურებელი ყავს ჩვენს თეატრს. ყველა მსახიობს მადლობა გადაუხადო, რომლებიც მათ აიტანეს ეს რთული 55 წლის იუბილე. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. სიახლეებს გაიცანით იმედი ნიუს შიზეც. დროებით.